მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მედია პორტალს GOGATV. მე ვარ ნიცა გვერდწითელი. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენს პარტნიორ კომპანიებს, სპორტ კომპლექს არენას, ასევე სილომეზის სალონ ალექსანდრეს და რესტორან ბოჰემას, რომელიც მდებარეობს გრიშაშვილის 11 ნომერში და თუ გსურთ გაატაროთ კარგი და დასამახსოვრებელი დრო, აუცილებლად ესტუმრეთ რესტორან ბოჰემას, სადაც ჩვენი დღევანდელი ინტერვიუ იწერება. ახლა კი მინდა შემოგთავაზოთ ინტერვიუ მომღერალ მარკუს მეტრეველთან. მოგესალმები მარკუს, უღრმეს მადლობა რომ დაგვთანხმდით ინტერვიუზე. პირველ რიგში მაინტერესებს როგორი განწყობა გაქვს? მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა რომ მომიწვიეთ. არაჩვეულებრივი განწყობა მაქვს და მივესალმები ყველა ემიგრანტს, ვინც გვიყურებს. ძალიან მიყვარს ყველა და მეც ერთხელ ვიყავი ემიგრანტი, ეხლა ვარ საქართველოში და იმედია ყველა ემიგრანტები დაბრუნდებიან საქართველოში თავის დროზე. კი, რა თქმა უნდა, ჩვენც ამის იმედი გვაქვს, უამრავი ემიგრანტი გვიყურებს და რაც ძალიან გვახარებს ჩვენ, რა თქმა უნდა. მე მინდა დავიწყოთ საუბარი შენ შესახებ პრინციპში და ფაქტობრივად პირველი, როდესაც ჩვენ გამოჩნდი, ეს იყო შენი ემიგრაციიდან დაბრუნება, ხო? რეალურად მე მახსოვს, ამბობდნენ რომ ჩამოვიდა საკმაოდ სკანდალური ბიჭი, სკანდალური ქცევები საბერძნეთიდან და იწყებდა მოღვაწეობას ქართულ შოუ-ბიზნესში. აი რატომ გადაწყვეტა რომ საქართველოში ჩამოსულიყავ? იმიტომ რომ ჩვენ არაერთი ფაქტი გიგოქს, როდესაც პირიქით საქართველოდან მიდიან მომღერლები, იგივე ამერიკაში, თუნდაც საბერძნეთში, რატომ იღეს გადაწყვეტილება? დადგა დრო, რომ აუცილებლად უნდა დაბრუნებულიყავი საქართველოში. 20 წელი იმხელა პერიოდია უცხო ქვეყანაში რომ იცხოვროს ქართულმა, რომ აუცილებლად დაუდგება ის პერიოდი, რომ დაბრუნდეს უკან და თავისი განათლება, რაც მიიღო იმ ქვეყანაში, მოახმაროს თავის სამშობლოს. ზუსტად ჩემს ცხოვრებაშიც დადგა ეს პერიოდი, რომ უნდა დაბრუნებულიყავი საქართველოში და ეს გამოცდილება, ეს დიდი გამოცდილება, რაც მივიღე იქ, უმაღლესი სასწავლებლიდან, მუსიკალური აკადემიიდან, მომეხმარებინა ჩემი ქვეყნისთვის. როგორ მიგიღო ქართულმა საზოგადოებამ? იმიტომ რომ მე მახსოვს იწერებოდა ყვითელ ფურცლებზე საკმაოდ ისეთი მწარე ჭორები შენ შესახებ, მაგრამ შენ ამ ყველაფერს, რა თქმა უნდა, არ დანებდი და ესე რომ ვთქვა, გააგრძელე და დღეს ფიქრობ, რომ უფრო ნაკლებად მესმის ხოლმე ჭორები და შეეჩვია საზოგადოება შენი მხრიდან ცოტა სკანდალურ ქცევებს. ქონდა თქვა წყენა, რომ 20 წლის შემდეგ ბრუნდები შენს ქვეყანაში, სამშობლოში და საზოგადოება ცოტა გაკრიტიკებს? ბრუნდებოდი შენს ქვეყანაში და ელოდებოდი საზოგადოებიდან ძალიან დიდ სიყვარულს და ეს გიბრუნდება აგრესიით, რა თქმა უნდა, ეს ძალიან გამაღიზიანებელიც არის და შემაწუხებელიც და წყინდა კიდევაც, იმიტომ რომ ჩვენ მომღერლები ხო ისეც არაფერს არ ვაკეთებთ გარდა იმისა, რომ თავაზობთ მაყურებელს და მსმენელს ჩვენ შემოქმედებას, ვაცნობთ ჩვენ შემოქმედებას, პრინციპში ჩვენ ვართობთ საზოგადოებას და არაფერი ამაში ცუდი არ არის, უბრალოდ ქართულ ხალხს ყოველთვის უჭირს, რომ მიიღოს რაღაცა ახალი და განსხვავებული. მარკუს, ხომ არაპირებს საზღვარგარეთ გამგზავრებას? ან გარდა იმისა, რომ ხარ მომღერალი და აქტიურად ხარ ჩართული ქართულ შოუ-ბიზნესში, თუ არის კიდევ სხვა რაიმე საქმე, რითიც ხარ დაკავებული და ვთქვათ, გაქვს შემოსავალი? იმიტომ რომ ყოველთვის ამბობენ შოუ-ბიზნესის წარმომადგენლები, რომ ისინი რომ იყვნენ მხოლოდ დამოკიდებული, ვთქვათ, კონცერტებზე, უბრალოდ შიმშილით მოკვდებოდნენ. რა შეეხება დღევანდელ სიტუაციას, რაც ხდება შოუ-ბიზნესში, არის ძალიან მძიმე სამწუხაროდ და იმედია ეს გამოსწორდება. რა შეეხება მეორე პროფესიას, მაქვს მეორე პროფესია, მე ვარ დიზაინერი პროფესიით და ვარ პედაგოგი, ვასწავლი ორ სააგენტოში, სამოდელო სააგენტოში და ესეც არის ჩემთვის დამატებითი პროფესია. ძალიან ბევრი მოსწავლე მყავს, რითაც ვიხალისებ ცხოვრებას. მოდი მაშინ გადავინაცვლოთ ბლიც ინტერვიუზე, დავსვამ ძალიან მოკლე კითხვებს და ველოდები შენგანაც მოკლე პასუხებს. მიხარია რომ გიყვარს, ანუ მზად ხარ და დავით? კი, დავით. კარგი. პირველი კითხვა ტრადიციული იქნება ამ შემთხვევაშიც, რომ არ დაუბედებულიყავი საქართველოში, დავიბადებოდი? რომ არ დაუბადებულიყავი საქართველოში, აუცილებლად დავიბადებოდი საქართველოში. დავიბადებოდი ნიუ-იორკში. ცხოვრებაში ყველაზე ძალიან მინდა რომ ჩემი შვილები იზრდებოდნენ ჩემთან, რომ მათ მივცე ის განათლება, რომელსაც მე ვოცნებობ, რომ ქონდეთ ჩემ შვილებს, რომ გაიზარდონ ჭეშმარიტი ნამდვილი ადამიანები, თავდაპირველად ადამიანები და მერე ყველაფერი დანარჩენი მოსულა. და ასევე ვოცნებობ რომ საქართველოს გახო ერთიანი. დღეს რა ხდება ამ მხრივ? შენ თავად ახსენე რომ გინდა შენი შვილები ცხოვრობდნენ შენთან. თუ ნახულობ, ანუ რაიმე წინ გადადგმული ნაბიჯები არის ურთიერთობაში? მე როგორც ვიცი, ძალიან კარგად არიან, ყავთ კარგი მშობლები და იმედი მაქვს მომავალში ერთად ვიქნებით. ყველაზე ძალიან ცხოვრებაში მეშინია, მე ვფიქრობ, მარტოობის. ასევე ჯანმრთელობა არის ის საშიში რამ ყველა ადამიანისთვის, რომ ამას უნდა მოუფრთხილდეთ აუცილებლად და ფიქრობ, რომ თუ არ გვექნება ჯანმრთელობა, არ გვექნება ის ყველაფერი, რასაც დღეს ჩვენ
ვუყურებთ ხო, ხედავთ, სუნთქავთ, ვიღიმი ვართ, გვიყვარს. თავდაპირველად ჯანმრთელობის მეშინია, რომ არ შემერყეს და იმ ადამიანებს არ შეერყეს ჯანმრთელობა, ვინც ძალიან მიყვარს და მათ გარეშე ცხოვრება არ შემეძლია. ამას ყოველთვის ვიძახი. ყველაზე ძალიან ვაფასებ ერთგულებას, რაც ძალიან დეფიციტია თემ სოფლიოში. ყველა ძალიან საკუთარ თავში მომწონს ის, რომ ვარ ძალიან ერთგული, ძალიან ერთგული, ძალიან მეგობრული. და ფიქრობ, არა ვარ ცუდი ადამიანი. მიყვარს ყველა ადამიანი, რომ კარგად არის ჩემს გარშემო, არ ვარ ბოროტი, არ ვარ შურიანი, არ ვარ ბოღმა, არ ვარ ჭორიკანა. თუმცა მეგობრებმა ვიციან ჩემს შესახებ, მეც აღარ გავაგრძელებ, რა არ მომწონს. ძალიან ბრაზიანი ვარ. არ პატიობ ადამიანს, როცა მღალატობს. მღალატს ვერ პატიობ ადამიანს და რა თქმა უნდა, არ მიყვარს გაიძვერა ადამიანები. მინდა დამიმახსოვროს ადამიან ხალხმა, საზოგადოებამ ისეთი როგორიც ვარ. ძალიან ჩვეულებრივი, უბრალო, მეგობრული, ადამიანური, მოსიყვარულე და კარგი ადამიანი. ყოველთვის ვცდილობ, რომ არ მქონდეს ძალიან დიდი დოზით გამორჩეული რაღაც განსაკუთრებული ქცევა, მანერა ან თვისება საზოგადოებაში, იმიტომ რომ არ მინდა ჩემი თვისებით ან ქცევით მივაყენონ დისკომფორტი საზოგადოებას. ამიტომ ყოველთვის პლასტანელი ვითვარ და ვერ გები საზოგადოებას. თუმცა მეგობრებში, ვინც ახლა მიყურებს, ვარ ძალიან მომთხოვნი. არ პატიობ ჩემ მეგობრებს არაფერს, პატარა შეცდომა დეტალსაც კი. ვერ ვიძინებ ვერავისთან, მიყვარს მარტო ძილი. ძალიან საინტერესო რაღაც თქვი ახლა ხო, აშკარად. არ შემიძლია არავისთან ძილი და ვერ ვათენებ სხვა სახლში. ანუ არ შემიძლია დავრჩე ვინმესთან და გავათერო სხვაგან. ჩემი ოთახიდან საწოლი აუცილებლად. ძალიან მიყვარს ქართული კერძებიდან გაგიკვირდება და ლობიო და მჭადი. ლობიო ლორით, იმიტომ რომ რაჭველი ვარ და სუში ძალიან მაგარია, ძალიან მიყვარს სუში, ბროკოლო და სოკოს კრემსუპი. რაც შეეხება ღვინოს, ძალიან მიყვარს კინძბარაული, საფერავი, ქართული წითელი ღვინო. ძალიან მიყვარს მოდის სახლი გიზი. ზოგადად გიზი მაცმებს ამ ბოლო ხანებში, ძალიან დიდი მადლობა გიზის, ეს დაარჩეულებურ განსაცდელს ოქმნით ჩემთვის. და საქართველოში მომხმარებელი ვარ გიზის და რაც შეეხება ევროპაში, როცა გავდივარ, ძალიან მიყვარს ხოთაშორის ზარა, ბერშკა და ის ბრენდები, რაც აქტუალურია ზოგადად. საყვარელი სუნამო არის ტომ ფორდი, ჟან-პოლ გოტიეს კოკორიკო და ივ სელორანი. ერთი ჩემთვის ყველაზე საყვარელი კითხვა უნდა დაგისვა, რა შეცვლიდი ჩვენს ქვეყანაში პრეზიდენტი რომ იყო? ყველაფერს. ყველაფერს შეცვლიდი აბსოლუტურად პრეზიდენტი რომ იყო. საიდან დავიწყებდი? განათლება პირველი. მე რომ ვიყო პრეზიდენტი შეცვლიდი განათლებაში, ძალიან დიდ ცვლილებებს შევიტანდი ინფრასტრუქტურაში, ცნობიერების ამაღლებაში საზოგადოების. Ну, განათლება არის თავარი, ის რაც ჩვენ ძალიან გვაკლია. ეს თუ გამოსწორდება, ყველაფერს ეშველება. Ну, ინფრასტრუქტურაზე აღარ მაქვს საუბარი და ქალაქის მოწესრიგებაზე და რეგიონების მოწესრიგებაზე, სოფლის მეურნეობა, ну, რომელერთი თქვა. ბოლოს დავიკითხე, არ ვიცი, ვინ იცის ეს ციგინ და ვინ არა. გირჩევთ, რომ წაიკითხო, ძალიან ბევრ ამას ისწავლეთ აქედან. ელოჰიმები და ნეფელიმები. ეს არის ძალიან მაგარი პარაფსიქოლოგიური ციგნი. ბოლოს, მე ძალიან მინდა რომ ზოგადად ჩემს მეგობრებს ვეუბნები ამას, ну, დედას რა თქმა უნდა. მაგრამ ძალიან მინდა მალე გამოსცეს ეს ადამიანი, რომელსაც ვეთქვი მიყვარხარ. გასაგებია. და იმედი მაქვს, რომ მის სახლში მაინც დარჩები და დაიძენებ, ხო? მის სახლში აუცილებლად დარჩე. არა, ის დარჩება ჩემს სახლში. არა, ну, ეს შეში რო გადავლა ხოთ, ესა რა თქვა. კი ბატონო, მაინტერესებს ასევე ტრადიცია, რომელიც მოგწონს და ტრადიცია, რომელიც არ მოგწონს. არც ერთი ტრადიცია. არც ერთი არ მოგწონს? ტრადიცია იცი რა მომწონს ძალიან? ახალ წელს რო შეიკრიფებიან მეგობრები და რო ელოდებიან ახალ წელს. ეს არის ჩემს ძალიან მაგიური ტრადიცია. ასევე მომწონს დაბადების დღის აღნიშვნა მეგობრებს, ეგონ და რა ჩემი. ძალიან მიყვარს პასხა, როგორ არის ქართულად? პრინციპში პასხას. ხო, აი, ანუ შობა, ძალიან მიყვარს შობა. პასხა ძალიან მიყვარს, ბერძნულად ვიძახი, მაგრამ არ ვიცი ქართულად როგორ არის. ძალიან მიყვარს ეს დღესაც მარიამობა, აი ესეთი დღესასწაულები ძალიან. და რაც შეეხება ტრადიციებს ქართულს,
ფიქრობ, აი ცოტა დამახინჯებული, თუმცა შეიძლება აქედანაც რაღაცების ამოკრეფა, რაც დაიხვეწება და სწორ ფორმას მიიღებს. მაინტერესებს Facebook-ს ან რომელიმე სხვა სოციალურ ქსელს რამდენად უჭირავს შენს ცხოვრებაში დიდი როლი? კი, მაქვს Facebook-ი და Instagram-ი. რა შეიძლება რამხელა როლს თამაშობს? იცით, ძალიან აუცილებელია ჩვენთვის ხელოვანი ადამიანებისთვის, რომ ჩვენი შემოქმედება უფრო ბევრ ხალხმა ნახოს, ვიდრე ჩვენ წარმოგვიდგენია. საკმაოდ დიდ როლს თამაშობს ხოთაშოის ყველაფერი სიახლე, რაც მაქვს, შეძლების დაგვარად ვანთავსებ Facebook-ზე და Instagram-ზე. ანუ ფაქტობრივად შეიძლება ვთქვათ, რომ დამოკიდებული ხარ, ხო, რაღაც კუთხით? დამოკიდებულს ვერ ვიტყოდი, თუმცა თვითონ რომ აუცილებელია ინფორმაცია, რომ უფრო სწრაფად გავრცელდეს. ჯოი, რომელიც მოვისმინე, არის ის, რომ მე და თამოვაშალომიძე ვართ ერთად. ეს არ ვიცოდი, სიმართლე რომ გითხრა, მე პირადად, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ჭორია. კი, დრო ვართ მეგობრები მხოლოდ. კი ბატონო, მაინტერესებს დღე, რომელმაც ჩემი ცხოვრება შეცვალა და რადიკალურად სხვა კუთხით წაიყვანა. დღე, რომელიც ჩემი ცხოვრება შეცვალა, ეს არის, როცა დაიბადა ჩემი პირველი შვილი ლუკა მეტრეველი და მეორე ვივიენ მეტრეველი. ეს იყო ჩემთვის საოცრება დღეები, ორივე დღე მახსოვს. Ну ай, ხოლმე როცა მახსოვს, მაჟრიალებს, იმიტომ რომ ეს მახსოვს, იყო გენიალური. ეს წრებოდი მშობიარობა. რა თქმა უნდა, კი. და ჩემი მომიყვანეს ლუკა კალთაში, აი ძლივს შევიკავე თავი, კიდევაღამ გული წამივიდა. იმხელა ემოცია ქონდა ამ ყველაფერს. მაინტერესებს ასევე სამომავლო გეგმების შესახებ კითხო. მართალია ზაფხული უფრო აქტიური არის ხოლმე ქართულ შოუ ბიზნესში, მაგრამ აი რა იგეგმება თქვა, რას გეგმო? ხომ არაპირებ დუეტის ჩაწერას, კლიპის გადაღებას და გვიანონსზე ყველაფერი, რასაც აპირებ. აუცილებლად, მაქვს ძალიან დატვირთული შემოდგომა. სულ ახლახანს დავიწყეთ მე და ბრენდმა გიზიმ თანამშრომლობა კიდევ ერთხელ. მივდივართ ასტანა, ალმაატა, ბაქო, მაქვს სოლო კონცერტები, ვებზადები ძალიან სერიოზულად. ბრენდი გიზი ხსნის Mercedes Benz Fashion Week-ს და იქ ვიღებ მონაწილეობას. შესაბამისად ძალიან გადატვირთული ოქტომბერი მაქვს. მე ჩამოდივარ თბილისში, მუშაობ ახალ სიმღერაზე, მე და TL-ი, მიწერს TL-ი ძალიან ლამაზ სიმღერას და DJ Sunny. და იმედია წარმოეწონება საზოგადოებას, როცა გამოვა ოქტომბრის ბოლოსთვის ეს ჩემი ახალი სიმღერა. მე ვაპირებ თბილისში ისევ ძალიან ლამაზ პატარ სალონურ კონცერტს დეკემბრის თვეში და ჯერჯერობით ეს არის. მარკუს, მაინტერესებს რას ურჩევდი ქართულ მამაკაცებს, იმიტომ რომ შენ ჩემი აზრით ხარ ერთ-ერთი ის ადამიანი, რომელიც ყოველთვის ფორმაში არის, ყოველთვის არის მოწესრიგებული და იმედი ურჩევ ქართულ მამაკაცებს, თქვა რა შეიძლება გააკეთონ იმისთვის, რომ ცოტა მეტად უკეთ გამოიყურებოდნენ. იმედი არ ეწყნებათ მანდილოსებს, მაგრამ შესაძლოა ამბოლო ხანებში შევნიშნე, რომ მამაკაცები ძალიან უვლიან თავს და ეს ძალიან მაგარია. რას ურჩევდი? იყვნენ თავდაპირველად ინდივიდუალები. არასდროს არ მიბაძონ სხვას, მეზობელს, მეგობარს და ასე შემდეგ. თავიანთი მე და ეგო წარმოაჩინონ. რა თქმა უნდა, ჰიგიენზე აღარ საუბრობ, ეს აუცილებელია. და საკუთარი სტილი დაიჭირონ, აღმოაჩინონ საკუთარი სტილი და ეს დახვეწონ. ინდივიდუალიზმი თავარია ყველა ადამიანში. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, რომ იყავი ჩვენი სტუმარი, ხარ ესეთი უშუალო რესპონდენტი და გისურვებ წარმატებას როგორც პირად ცხოვრებაში, ასევე კარიერაში. მადლობა, ძალიან დიდი მადლობა და ყველა ემიგრანტს ვუგზავნით ძალიან დიდ სიყვარულს, მოკითხვას და იმედია ძალიან მალე დაბრუნდებით ყველა საქართველოში. ძალიან მიყვარხართ. ჩვენ ამით უნდა დაგემშვიდობოთ, შეგეხსენებთ, რომ დღეს შემოგთავაზეთ ინტერვიუ მომღერალ მარკუს მეტრეველთან. ჩვენ ინტერვიუ ჩაიწერა რესტორან ბოჰემაში, რომელიც მდებარეობს გრიშაშვილის 11 ნომერში და თუ გსურთ გაატაროთ კარგი და სასიამოვნო დრო, აუცილებლად უნდა ესტუმროთ რესტორან ბოჰემას. ასევე დიდი მადლობა მინდა გადაუხადოთ ჩვენს პარტნიორებს, სპორტ კომპლექს არენას და სილამაზის სალონ ალექსანდროს, რომელიც მდებარეობს თამარაშვილის 10 ნომერში და თუ გსურთ გამოიყურებოდეთ ლამაზად, აუცილებლად უნდა ესტუმროთ სილამაზის სალონ ალექსანდროს. მე გემშვიდობებით საუკეთესო სურვილებით და რა თქმა უნდა ძალიან მალე შევხვდებით ისევ ერთმანეთს მედია პორტალზე GOGATV. ნახვამდის.